ჩემი ქალაქი, ჩემი თეატრი. რომელიც ქვეყნის ეს ჩვენ ქართულ ძინავს. შესანიშნავი განწყობა, ჯონბეთია. ველოდები ყოველაფერ სიგაძეს, ჩემი შვილების ბედნიერებას. და წელი საქართველოს ბედნიერებას. ეს შეკრება აუცილებლად იძლევა იმის პირობას, რომ ჩვენ 1 ოქტომბერს გავიმართოთ. ძალიან ამაღლებელი, ძალიან ამაღლებული. ყველანაირად მობილიზებული ვართ, რომ ბატონ ბიძინას ხარში დაუდგეთ და მალე გავიმარჯვებ. 1 ოქტომბერს ერთიანად ვაზნებთ ყველანი ხმას. ამაღლებული, იმედით სავსე და კარგის მოლოდინით. პირველში იმედია ჩვენი იმედები გამართლება. ჩემიც, თქვენიც და ჩემი შვილისაც. მომავლის და იმ ადამიანების ვინც აქ არის. მე ვფიქრობ, რომ ქართველი ხალხი გონივრულ გადაწყვეტილებას მიიღებს. ბინადრობი საქართველოს! რომელიც მართლაც მანის გონება შეგერთა.